კადანსური ნაწილი კი უნდა ყოფილიყო ასეთი. მე უნდა მესაუბრა თანამედროვე სერგოი ორჯორიკიძეებზე, უნდა მესაუბრა იმაზე, რაც თქვა მირო ფოფხაძე, აი მაგალითად ჩინეთის გავლენაზე. მაგალითად იმაზე, რომ ჩინეთი სუყეთ შემოდის ჩვენს რეგიონში და ჩინეთი არადემოკრატიული ქვეყანაა. ნუ აქ მხოლოდ ანაკლიის სპორტს არ გულისხმობს, სხვა პროექტებსაც გულისხმობს. იმაზე უნდა მესაუბრა, რომ ამით პრინციპში დაინტერესებული არ არის და არ შეიძლება იყოს თურქეთი. უნდა მესაუბრა სანქციებზე, უნდა მესაუბრა იმაზე, რომ საქართველოს ხელისუფლების 200-250 და კიდე ერთი ამდენი დაახლოებით კერძო პირი მეთქი, მაგრამ საქართველოს ხელისუფლების პროპაგანდისტი, მომხრე და ტყუილების გამავრცელებელი იქნება დასანქცირებული გარკვეული პერიოდის შემდეგ, არა უახლოეს დღეებში, მაგრამ უახლოეს თვეებში კი ნამდვილად, შეერთებული შტატების მხრიდან ცალკე და ცალკე ევროპის კავშირის მხრიდან. იქ ისიც რომ არის კონგრესის, სენატის, სახელმწიფო დეპარტამენტის სანქციები, მაგნიცკის სია, ევროპაში მაგნიცკის სია, უამრავი ამბავია, უამრავი ორომტრიალია, რომელიც ტრიალებს ამ ქართულ გვარიანი რუსების, კობახიძის, კალაძის, პაპუაშვილის და სხვათა ცისკვილის, სხვათა თავზე ტრიალებს ეს ცისკვილის თქვა და ჟანდაბამდე გზა ჰქონიათ საბოლოო ჯამში, რასაკვირველია. მაგრამ ამ ყველაფერზე არ ვისაუბრებ, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ჩემმა კოლეგებმა დღის განმავლობაში ბევრი ინფორმაცია მოგაწოდეს ამ თემაზე და თქვენ სრულ ყოფილ ინფორმაციას ფლობთ ამასთან დაკავშირებით. დასასრულ მე სხვა ამბავს, სხვა ნაწილს გთავაზობთ, ჩემი კადანსური ნაწილისა, სხვა გვარი იქნება კადანსური ნაწილი. მე გთავაზობთ უკრაინის პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის საფრანგეთის პარლამენტში წარმოთქმული სიტყვიდან რამდენიმე პასაჟი ჩემს ტექსტზე. ჩემს სიტყვაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე მაინც ლოკალურ ამბებზე უნდა მესაუბრა, ხოლო ზელენსკი უმნიშვნელოვანეს გეოსტრატეგიულ გეოპოლიტიკურ მესიჯებს კიდევ ერთხელ ახმიანებს. მოუსმინოთ უკრაინის ლიდერს. Je vous remercie d'être à nos côtés pour défendre la vie. Відчуття, що Україна შეუძლია თუ არა პუტინს ომის მოგება არა, რადგან ჩვენ თქვენთან ერთად დამარცხების უფლება არ გვაქვს. შეიძლება თუ არა ეს ომი ჩაქრეს იმ საზღვრებში, რომლებიც ახლა არსებობს? არა, რადგან ბოროტებისთვის არანაირი საზღვარი არ არსებობს. არ არსებობდა 80 წლის წინ და არც ახლა. ვინც თვითონ შეეცდება დროებითი საზღვრების გავლებას, ეს მხოლოდ პასუხი იქნება ახალი ომის წინ. ჰიტლერმაც გადახაზა საზღვრები, ისე როგორც ამას დღეს პუტინი აკეთებს. 80 წლის წინანდელმა ბრძოლებმა ევროპა ჰუმანურობას დაუბრუნა. ამ ბრძოლების გარეშე არ იქნებოდა არც საფრანგეთი, არც უკრაინა და არც თავისუფალი ერები ევროპაში. უკრაინის ომი ევროპისთვის ახლა გზაჯვარედინია. ჩვენ შეგვიძლია დავიცვათ თავისუფლება ან ვიქცეთ ისტორიის მსხვერპლად. ევროპა აღარ არის მშვიდობის კონტინენტი. ვიმედოვნებ, რომ შვეიცარიის კონფერენცია დაგვეხმარება სამართლიანი მშვიდობის დამყარებაში უკრაინასა და ევროპაში. არსებობენ ადამიანები, რომლებსაც სურთ ევროპის დაყოფა. იმის შეგრძნებამ, რომ უკრაინა ებრძვის ბოროტებას, გააერთიანა ფრანგული ოჯახები უკრაინული ოჯახების მხარდასაჭერად. ფრანგული ავია გამანადგურებლები, რომლებსაც პილოტირებას უკრაინელები გაუწევენ, აჩვენებს, რომ ევროპა ძლიერი და ერთიანია საერთო ღირებულებებით. იმედი მაქვს, რომ იმ თვითფრინავებს, რომლებიც გუშინ ნორმანდიის ცაში ვნახეთ, უახლოეს მომავალში უკრაინის თავზეც ვიხილავთ. იახ, ზელენსკის აქვს იმედი, რომ უკრაინა გაიმარჯვებს და უკრაინა რასაკვირველია გაიმარჯვებს სახელოვნად. იმიტომ რომ უკრაინა შეკრული ერია, შეკრული სახელმწიფოა, ერთიანი ერია, არა ერთნაირი, არამედ ერთიანი ერია, რომელმაც ზუსტად იცის ვინ არის მისი ეგზისტენციური მოწინააღმდეგე, ზუსტად იცის, რომ თუ რუსეთთან დამარცხდება ის, როგორც სახელმწიფო გაქრება. ეს იცის ზელენსკიმაც და ეს იცის იმ პირმაც, რომლის გვარსახელის ჩვენ არ ვიცით, რომელიც ცხოვრობს ლვოვში, ხარკოვში, კიევში, სხვა რომელიმე ქალაქში, სხვა რომელიმე სოფელში და ეს ასეა. ჩვენ რა ვიცით? აი ეს არის მნიშვნელოვანი კითხვა. ვიცით თუ არა ჩვენ, რომ თუ საქართველოს ხელისუფლება ერქმევა ქართული ოცნება, ქართული დეფისი, რუსული ოცნება, ანუ თუ საქართველოს ხელისუფლებაში იქნებიან ჩემს მიერ უკვე ამ გადაცემის განმავლობაში არაერთ ხელხსენებული პირები, ჩვენ
როგორც სახელმწიფო, როგორც სუვერენული სახელმწიფო, უბრალოდ დამთავრდები, თუ ვიმეს გონია, რომ ბელარუსი სუვერენული სახელმწიფოა, რა საკვირველია, ის ცდება რუბიკონი, უნდა გადავლახოთ, კართაგენი უნდა დავანგრიოთ, თუნდაც ესე ვიყვიან, მოდი უფრო გავამარტივებ ჩვენ, უნდა დავამარცხოთ ეს ქართული დეფისი, რუსული ოცნება, 26 ოქტომბერს და ასეც ვიზამთ, ეს იქნება დღევანდელობაში ძლევაი საკვირველი, იმიტომ რომ ქართული ხელისუფლება, საქართველოს ხელისუფლება კი არა, ოცნების ხელისუფლება კი არა, ეს რუსული ხელისუფლება კი არა, ჩვენს წინააღმდეგ რეალურად მთელი რუსეთი მოქმედებს. სახელოვნად გავიმარჯვებთ, ნახვამდის.